საღამშოვისა. Პირდაპირ ერთშია მედია კავშირი ობიექტივი. Ვერ ჟურნალისტი ნინო რატშვილი და თქვენ უსმენთ და უყურებთ გაცემას ღამის სტუდია. Ჩვენი სტუმარია ბატონი ვაჟა ოთარაშვილი, საღამშოვისა ბატონო. საღამშოვისა. ისე რა კარგია რა, ესე იგი 11-ის ნახევარზე რომ მოწყობოდა ხოლმე ღამის სტუდია. ვესამბობდი ღამემშვიდობისა და ნუ ძალიან დიდი საყვედურებით მომართავდნენ ღამემშვიდობისა, მისამებ არ არის მარტო დამშვიდობა. ეხლა საღამშვიდობისა და მე როკე 11-ის ნახევარზე დამემშვიდობები. თუმცა მაინც საინტერესოა მწერალი კაცი ხართ. ბატონო, არ შეიძლება მოგესალმოთ ღამემშვიდობისა და მე დაგემშვიდობოთ ღამემშვიდობისა. ვინც თქვა რომ არავითარ შემთხვევაში ეს არის ქართული ენის შეურაცხყოფა, თუ მიეს თუ საღამოთი გვიან ღამე, ღამემშვიდობისა თუ მიესალმებით ადამიანს. მშვიდობის და სიკეთის სურვილი ყოველთვის შეიძლება ჩემს აზრით. მართალია. თქვენ დღესაც გაბრაზებული ხართ, მეც გაბრაზებული ვარ და უკვე პოზაში დგომის დრო აღარა გვაქვს. რამდენჯერმე აღნიშნეთ ჩვენ საქმე ხება მიწევს. Dar rar e ceni samșoblo mitis garașe. Araperi. Araperi, ho. Ceri se dat ramitis nagle jira șemurcea, sa cartulul șagrenist haoit, galeul, am sau cu noi. Patarau de vedea patarau de vedea. Și am tasulis se au isa gamoda. Trebuie să de amitis ca și se vede. Dar tu mitis araperi era, ma și ratul mitro teritoriul bis dabune bas, ho arnet. Tu e se ghi rasnici nau sare, e teritoriul bigundat, ac. Ai este teritoriul bi agar cu cel de ba. Nu, și ne teșchi de vertel mi de ganuat, schador. Საქართველოში უცხოელების უცხოტომის ჯორის ხალხის მიერ დაკავებული ქართული მიწების ჯამური ოდენობა აღემატება ცხინვალის რეგიონის ოკუპირებულ ტერიტორიას რუსების მიერ. კიდევ ერთხელ ვაცხადებ, რომ აი ის მიწები, რომელიც გასხვისებულია არაბებზე, ირანელებზე, ჩინელებზე, ინდოელებზე, პაკისტანელებზე, ეგვიპტელებზე, თურქებზე და ასე შემდეგ, აღემატება თავისი ფართობით და ყველა შეუძლია ეს დათვალოს რუსების მიერ ოკუპირებულ ცხინვალის რეგიონის ტერიტორიას. ამიტომაც აი ესეთ კურიოსთან აგვაქვს ჩვენ საქმე. ჩვენ დავდევთ, ესე იგი, აი ის რა ქვია, ოკუპანტი რუსეთი 1 მეტრით გადმოიწია და ასე შემდეგ და სამაგიეროდ გექტრობით, ასეულობით გექტრობით მიწას ვაძლევთ უცხოელებს, უცხო ქვეყნის მოქალაქეებს, არაბეთი, საუდის არაბეთი, ფათაშორის საუდის არაბეთი ქვეყანა, სადაც მდინარე არ არის. ეხლა წარმოიდგინე, როგორი სიხარული იძენენ აქ ჩვენ მიწაწყალს, ხო? და იგივე სხვა ქვეყნები, სადაც წყლის და ჰაერის და ყველაფრის პრობლემაა. Და ჩვენ ჩალისფასად და სხვადასხვა მახინაციებით ამ ქართული მიწების მასობრივ გასხვისებას ვახორციელებთ. Მე მინდა სანამ ამ თემას შევეხებოდე, რამდენიმე ისეთ მომენტს გაოსვა ხაზი. მინდა კიდევ ერთხელ ღრმა სამძიმარი გამოთქვა, გარდაიცვალა სამთავისის და კასპის მეუფე დამიანე ხუფენია. უსაყვარლესი კაცი, ძალიან სამწუხაროა, რომ ჩვენ ეპარქიას ესეთი ტრაგედია დაატყდა თავს და მიუსამძიმრო მის ახლობლებს და სრულიად ამ ეპარქიას. ასევე მინდა სამძიმარი გამოთქვა, გარდაიცვალა გპ-ის საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის ღვაწლმოსილი მეცნიერი ბატონი შალვან აჭყებია და ასევე მწუხარებას გამოთქვა. სასიხარულო ინფორმაციაც მაქვს ძალიან ცნობილი მეცნიერის და საზოგადო მოღვაწის ზურაბ გასიტაშვილის დაბადების დღეა. უბრალოდ გუშინ იყო, მინდა მიულოცო. იგი დიდი აკადემიკოსის ივერი ფრანგიშვილის გაზრდილია და აქ ძალიან მნიშვნელოვანი შრომები მათემატიკურ მოდელირებაში, ინფორმატიკაში, გადაწყვეტილებათა მიღების პროცესებში და ესეთი ცოდნე ადამიანები ალბათ ჩვენმა ხელისუფლებამ უნდა გამოიყენოს თავის საქმიანობის სწორად წარმართვაში. ასევე მინდა აღნიშნო, რომ ბატონი ზურაბი არის საქართველოს პოლიტექნიკური ტექნიკური უნივერსიტეტის პრორექტორი. ასევე შესანიშნავი მოხსენება ქონდა მეცნიერებათა აკადემიაში წყლის რესურსებთან და იმასთან დაკავშირებით, ამ ჰიდროლოგიურ პროცესებთან დაკავშირებით, საქართველოს სიმდიდრეებთან, ევროპულ სიმდიდრეებთან დაკავშირებით ჩვენს რექტორს ბატონ დავით გურგენიძე შესანიშნავი მოხსენება, ფუნდამენტალური მოხსენება წარმოადგინა. ეს ყველაფერი ამ ქართულ მიწას და ქართულ მას ეხება და ამიტომ არ შემიძლია რომ არ ვახსენო ეს მომენტები.
თურმე რა სიმდიდრის ფლობელები ვართ და რატომღაც ამას არ ვაფასებ და ვანიავებთ. Sau ეს იგი რა შეასახმე ხო 8 აგვისტო თენდება და ძალიან ისეთი დღეა. ჩემთვისაც ხა პიროვნულად დღეს მამაჩემის გარდაცვალების დღეა. Და ძალიან საქართველოსთვის 8 აგვისტო დიდი ტრაგედიის დღეა. Da, იცით რა არის, ყველა თქვენ სწორად თქვით, თუმცა თითოეული გოჯი მიწა არის ჩვენთვის მტკივნეული. Აი, გოჯზე რო არ დარდობდით, სწორედ იმიტომ მივიღეთ ესეთი შედეგი და ფინალი. Მაგრამ აი იმაზე ყურადღების გამახვილება ადვილია უფრო ადამიანის ემოციებზე, იცით, თამაში. Აი ნახეთ სამაჩაბლო, აი ნახეთ აფხაზეთი. Რა თქმა უნდა, მაგრამ გასაპიარებლად არის. ხო, ადვილია და ყველა ბრაზდები და რა თქმა უნდა, გასაბრაზებელია. Ისე მაგრამ აი აქ ჩვენს ირგვლივ, რომ ჩვენ აღარ დაგვრჩება ჩვენი საცხოვრისი მიწა. Amaze, თითქოს არავინ არ წუხდება. Ხელისუფლება, აი, რა მინდა იცი გითხრათ, ეს ყველაფერი უნდა დაარეგულიროს სამართალმა, ხო? Და აი სამართალი ხო მიწისთვის შეიქმნა და არა ზღვისთვის, იმიტომ რომ ზღვა ადრე თავის დროზე მეკობრეებისა იყო, ეხლა ნუ სხვანაირი მსოფლია და თქვენ პროფესიონალებზე ისაუბრეთ, მე სწორედ დღეს ჩემს პედაგოგს, ჩემს ლექტორს თედო ნინძეს ვესაუბრე, ბატონ თედოს და საოცარი რაღაცების შემახსენა მანა სწორედ ისიც, რომ სამართალი მიწისთვის შეიქმნა სწორედ. Და დღეს უკვე არავინ ამაზე აღარ ფიქრობს, ბატონო ვაჟა. Სამართალი, აი ეს იურისტები, ისინი უნდა შეკვეთას ასრულებდნენ, ხელისუფლებისგან უნდა მოდიოდეს სახელმწიფოს ინტერესი, რომ არავითარ შემთხვევაში, მაგალითად, არ მოხდეს გასხვისება ქართული მიწის, მაგრამ აქ იმდენი მანიპულაცია სამართლებრივად ჩადებული, იმდენი ხვრელია დატოვებული, რომ ამას თავისუფლად ახერხებს ვინც არის და ხო ვიღაცა ხო აშკარად დაინტერესებულია, ვიღაცა ხო აშკარად ლობირებას უწევს. ყურადღება ის არ მიქცევაც ხო იგივე ლობირებაა, რომ ვიღაც ვიღაცები მდიდრდებიან ჩვენი მიწაწყლის ხარჯზე, ხო? Რა მნიშვნელობა აქვს ქართველია თუ არაბი? საქართველოს ხელით კეთდება ეს ყველაფერი, ხო? Და ისე სხვათაშორის, აი ბატონმა თეთომ გამოხსენა, თუმცა ვაჟებშობა სკოლაში მიიწვიეს. ეს პრობლემა არ არის დღევანდელი. სკოლაში მიიწვიეს, აი ახალგაზრდა რომ არაფერი არ იცენ და ეკითხება ახლა ვაჟა, აი რაზე ვდგება რომ მე? მოსწავლე მოვთხრეს იატაკზე. Кем რა ეს იატაკიო რაზეაო და შენობაზე. Кем რა ეს შენობა ესე კიდე მე ვაჟეს უთხოს. აი ძლივს ვერ ვათქმეინე მიწაო. აი მაშინაც კი პრობლემა იყო და არა და რა ქართულად იზრდებოდნენ, ხო? მაშინ და დღეს შინ ევროპისკენ რო უნდა და ამათ რო გონიათ რომ თავიანთი სამშობლო ევროპაშია. აი ნახეთ რა ადვილია ამ სიტუაციაში ქართულ მიწების გასხვისება. არავინ არ აქცევს ამ პრობლემას ყურადღებას გამონაკლისების გარდა. Кабраз дет батано важа 2008 წელი დაიწყე იპასუხოთ. 2008 წლის 8 აგვისტოს მერე საქართველოს ეს გამყიდველი და მოღალატე პრეზიდენტის სიტყვები მინდა გაგახსენოთ, სწორედ ქართულ მიწასთან დაკავშირებით, როდესაც ლიახვის ხეობის და ქსნის ხეობის და ლეხურის ხეობის ულამაზეს ისტორიულ სოფლებს მანქვების გროვა უწოდა. მე ფეხით მაქვს შემოვლილი ეს სოფლები, ეს იქნება ანათი ვთქვათ ლიახვის ხეობაში თუ სხვა სოფლები თამარაშენი და ასე შემდეგ, აქეთ ხარბალი, ბაშართი, დადიანეთი, ქსნის ხეობაში ხო ახალგორი, ლარგვის და ესენი ხო, ქენქარტი და ეს მთელი სოფლები შემო უკანა მხარე და ესენი და ამას როგორ შეიძლება, ესე იგი როგორი ნაძირალა და სულ გაყიდული უნდა იყო კაცი რომ აი ამ სოფლებს შენ უწოდო უბრალო ქვების გროვა. აი პრეზიდენტის უბრალოდ ნაცირალა პრეზიდენტის დამოკიდებულება ქართული მიწისადმი. აქ გოჯზე კი არ არის ლაპარაკი, აქ არის მთელ ჰექტრებზეა რა, რომელიც გაყიდა, რომელიც გარიგებით გაყიდა რუსებთან სააკაშვილმა. აი ამაშია და ამით კი არა სამართლემენ, რადგან ასტუხებს და კოსტუმებს ედავებიან. აი ეს არის ეს ჩანდა დამოკიდებულება. ეს ჩანდა დამოკიდებულება, როდესაც სოფელი კირნათი გადაარჩინა პატრიოტთა ალიანსმა, რომელიც ასევე თურქებს მიყიდა. ჭოროხის მდინარე ჭოროხმა კალაპოტი შეიცვალა და იქით მოხდა. წარმოგიდგენიათ, ესეთი უამრავ კურიოსთან ჰქონდა საქმე. და
gădarcea este sopelda, darcea este sacatulus parglipsi. Verdavit savit, ceni istoriul lui Zegli, romelit sa seve sac, așul magi, David Gareci. Micebze gela paragevi, ta seve, loret aširis, ismicebi, romelit somhetis, harezi, armoște, ceni cartul micebi. Marto, tak arguli micebi rom, șevadjamot, oriatas hectar zemetia. Oriatas hectar zemetia, romelit sa ricacemuli. Însă gaciukebuli, Azerbaijanze, eti oriatas zemetia, romelit sa somhetze gaciukebuli, da, se șemde. Aris se șesaniști nauțigni, hovali sa cartelul, sa dați ari este etalura datului. Echlamas daumatet, is micebi, romelit im heli suplebam, am heli suplebam. Îmi premiere ma, am premiere ma tu, ase șemde, guromel ma premiere ma, taurigez, chalis pasat, arabebs, indoelebs, chinelebs, turkebs, iranelebs, pakistanelebs, egiptelebs, da ase șemde. Da mirgebt, rom sakartvelo, ai, me minda, ruka gaketes, gakiduli micebi, romeli tsukve sakartvelos, mokhalakisake ara, aramed utskhovelebisa, da romelits Sași șroeba supni, supe cartul sahemcipus. Esar indenat sași și procesi, romelic tavis metastazis, autviseba, stahlobit, hutat celicaci, calianaș carat carmuaci, asta uke daguiane bulik neba. Cum e sakanul de blu baza zet, cum e gavik seneb, idee, treda, ascer, roihos, ascer, gavik seneb, rogorit salda, cartul ioc neba, rogorit. Ese nacebi, ese kocebi, rom aes hvrele bi hopili ho kanom deblubashi, kanli ohanashvili bi da, es rakvia mapati jargonuli gamotkma sastavebi, kobakhidze, dinaradze, talakvadze bi da, romlebmats ar chatseres tsasakha, tqolgvari mikib mokibis gareshi rom kartuli mitsa, arts sasuflo sameuneo danishvlebis arts, arasasuflo sameuneo danishvlebis ar gaiqideboda Ratu ucoeze, ratu ar mi-bazet, ce-i? Am șeptuva și șeptuva. Evruca și riscurile. Homiudivar, evropist. Șveicaria și arhidiva. Kibatono, bine, ichidos. Andagața, mica. Bine, să se facă isahidul. Isiți garcoiului, șezgul. Da, sahlebe bicneba. Icitra, da, sahlebe bicneba. Ucă, da, shvatașuri, să ia masa, dacă au șurubit mina githat, shvasa de ce încea vârteva academicul, se pata cu hoșul, romeli țari, este de a fi sa constituția ceana țărisa, dar is albat, gândă, mine, githorom, acolo vreau să-ți dau sfânele, tu ești osnateli, rașest oleba șevida, ra ceana țări daemata, ai am constituția. Muhusta, rogori damoki de buleba, dres, ai am hoila prisami, hoila prisadmi, trasea de ceagurtuba, rogori ce ceba, tu mi-a atacat ohoașului, dar manam de, când scuitrom, ara sasoplosame urneu, da sasoplosame urneu, hom, n-am dus de se, ce nu te smiști la luba, ara rogori, rogori mica, ce mi-a luat? Da, da, glehi, ce-ți-a luat? Da, nahera și asta, cum e, talian B, sradga naseti ceana țării, arsevus, vata nu vaja, sasoplosame urneu, Bogu, arasa se plusam eu nu. Ohunt, ai amisi gam mumkit xavi, ho? Arabi nagarari, samartle. Amisi mumkit xavi da gam controle beli, arabi nagarari. Ai get cu tigi ve, sopel cu emocialis magalitze, tertmeti hectari, romeli tico sasu plusam eu nu, danishule bista. Store damito mi umarte, premier sats, generalul procuror sats, ușișo bis ministras, parlamenti stavșdu maresats, president sats da. Sakartvelos Katolikos Patriarhsats rom ჯერ კიდე ამ მიწის გადაკეთება 11 ჰექტრისა არა სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწად არის უკანონობა უკვე სისხლის სამართლის დანაშაულია ჩადენილი რადგანაც აქ იყო მეცხოველეობის ფერმა და საძოვარი ხო აქ ხო არ იყო ისე კოსმოდრომი ან რაღაცა რა ეს ხო თელმა სოფელმა ქვემო ჭალა მიწის Rato mohta amicis gadaketeba arasasuflo sameuneo danishvlebis da mere parulat aukcionze gatana rato mohta rato khteba es qelaperi gverdisavlet mosakhleobis gverdisavlet mosakhleobas ganvitareba ro da nakhet ekhla chveni gadatsema ro gavida nino me madloba minda getkhrat is gadatsemam 100000 metma nakha social kselshi 100000 mere aga damitulia uke da pirveliwe kwiras 700000 meti gaziareba iqo
მე მთელი საქართველოს სხვადასხვა რაიონებიდან მომივიდა წერილები. აი გუშინაც მომივიდა ლაგოდეხი ყვარელი, მეუბნებიან უცხოელებზია ასეულობით ჰექტარი მიწა გაყიდული. მომივიდა ასევე იქიდან, რა ქვია, წეროვანიდან, მომივიდა თეთრი წყაროდან, მომივიდა გორიდან. გორიდან სახში მოვიდა ხალხი 58 ჰექტარი ზეგდულეთში, სოფელ ზეგდულეთში, უცხოელებზე ასევე არაბებზე. იგივე ჩემი რაიონიდან, კასპის რაიონიდან დოესი 12 ჰექტარი არაბებზე და ასე შემდეგ. ეხლა ვეყვერ ჩამბოთი ყველა იმას და ნახეთ რა წავიდა, ესე იგი ჭორის სახით, რომ თურმე ეს უკვე ნაცები ავცელებენ და თვითონ ეს ვინც ამ საქმეში ურევია, კურტანიძე, ესეც ავცელებს, რომ თითქოს აქ შენდება, ეს აიღეს რუსებმა და შენდება რუსებისათვის დასასვენებელი საქმე. მე რა გინდა რუსები? ეს აჩვენა ფორმულამ და მთავარ მარხმა, თუ არ ვცდები კიდე, რომ ნუ ესეთი იდიოტიზმი შეიძლება? კიდე ერთხელ ვიმეორებ, ქვემო ჭალის 11 ჰექტარი უკანონოდ ხელში ჩაიგდო ინგა კურტანიძემ, რომელმაც გაასხვისა მერე არაბებზე. ესენი არიან ალთოვერკი აბდულჰა აბადი და ფაჰარ ლუი ქარიმ ალ ბაღდადი და ალმაჰრანი ჰუსაინ ამერჰ. აი ესენი არიან ამ 11 ჰექტრის მფლობელები და ზღაპრებს ყვებიან ეხლა, რომ აი რუსებმა ბიტონის გზა გადა. იმდენი კურიოზთან გვაქვს საქმე, რომ ეს ბიტონის გზა მე აცხადებს, ესე იგი გამგებელი, რომ არა, ვარ გაგვიციაო იმის შენებლობის ნებართვაო, შენებლობის ნებართვაო. და ამ დროს ბანერი გაკროლი, რომელიც იყო მე და ნიკოლოზ მშავანაძემ გადავიღეთ, ფეშენებლური ორსართულიანი, სამსართულიანი სახლები თავისი კეთილმოწყობილი ეზოებით, შიგა გარაჟებით და რა ვიცი ყველაფრით. და ამას ხო ეხლა მივიდნენ და ის საღებავი გადაუსვეს ჩვენი გადაცემის მერე. ნუ აი ეხლა ბატონო, აი რა მაინტერესებს თქვენ? ჯერა ერთ სახლზე გავეცით ისო, რა ქვია, თანხმობაო და რო გაიყვანე გზაო? ერთ სახლზე შეიძლება სოფელში ამხელა ბიტონის გზა დაუგო? სოფელს, რომელსაც შიდა გზები არ აქვს, წყალი არ აქვს და არაფერი და უამრავი გაჭირებული ცხოვრობს. თქვენ ფიქრობთ, რომ პრემიერ-მინისტრი საქმის კურსში არ არის? მე ფიქრობ, რომ პრემიერ-მინისტრი არ არის საქმის კურსში ბოლომდე და ბუნებრივია. ამიტომაც კიდე ერთხელ მე იმედი მაქვს, რომ ბატონ ირაკლი ღარიბაშვილი გულისხმიერად მოეკიდება და გულიანად ქართველურად მოეკიდება ამ საქმეს და ისე გააკეთებს ამას საქართველოს, რომ გაუხარდება, ჩვენ მომავალს რომ გაუხარდება და საერთოდ შეაჩერებს ამ პროცესს. მე ვიტყვი, რომ ეს პროცესი დაიწყო ნაცების დროს. თქვენ გახსოვთ, როდესაც ბენდუკიძის პერიოდში ერთლარად ხდებოდა ქართული მიწების სიმდიდრის გასხვისება, ერთლარად. ეს ახლა არ დაწყებნ, ვერ დავაბრალებ მე ოცნების ხელისუფლებას, თუმცა ოცნების ხელისუფლებას კარგად ითმობს ხელს. თუმცა კანონზე მუშაობა შევარდნაძის დროს დაიწყო, ბატონო ვაჟა, მოდი ხა თქვა. მაგრამ ამ მიწების გასხვისება, აი ეს ქვემო ჭალის და იმის 2019-ში გახარიას პერიოდშია დაწყებული. ესეც ნიშანდობლივია. პრემიერ გახარიას პერიოდშია, ისევე როგორც ნამახ ხესზე ხელმოწერა მისკი სერზია, ისევე ეს მიწების ამბები. თქვენ ამბობთ, რომ არ გჯერათ, რომ ბარე ღარიბაშვილი საქმის კურსია, მაგრამ რადომღაც გჯერათ, რომ საქმის კურსი იყო გახარია? თუ ახლა გახარია ჩემთვის მაშინ დამთავრდა, როდესაც ტელევიზორში უყურა მის, რა ქვია, აღდგომას. იმ დღის მერე გახარია ჩემთვის აღარ არსებობს და ძალიან არ ახსახარბიელო განწყობაც მაქვს. მაგრამ თუ მაგალითად ღარიბაშვილი არ იცის გახარია, რატო ფიქრობთ, რომ გახარია მიწოდა? და თუ გახარია მიწოდა, ალბათ მე ჯერა რომ იცოდა და მე ისიც ჯერა რომ ღარიბაშვილიმაც იცის. იმიტომ ეს ისეთი საკითხებია, ამას ვერ დამალავ. ნინო რატეშვილი და ვაჟა ოთარაშვილი თუ იგებს, ეხლა როგორ დაუჯერო ღარიბაშვილი ვერ გაიგებს ამას და ვერ გაიგებდა თავის დროზე, რა თქმა უნდა, გაიგო. მე მიდამჯეროდეს, რომ ღარიბაშვილი არ არის საქმის კურსში და ამ პროცესს შეაჩერებს. თუ არა სახელმწიფო დაიღუპება, ის იქნება არა ქართველების პრემიერი, არამედ არაბების, თურქების, ინდოელების, ჩინელების და ირანელების და ასე შემდეგ. და არა ქართული სახელმწიფოს, იმიტომ რომ ეს ქართულ სახელმწიფოს უქადის დაღუპვას, იმიტომ რომ ხვალზეგ ეს დასახლებები, აი თქვენ რას თქვით, ჩვენ ხედავთ იგივე თბილისის გარშემო ამ და თბილისში ხედავთ პლეხანოვს და სხვა უბნებს თბილისსაც, სადაც არა ქართული მოსახლეობა, ბათუმი და ასე შემდეგ. არა ქართული მოსახლეობა ხვალზეგ
bemida, helis plebis, gasagonat, coada, albat beuri, dame tahmeba. Rom, hoaze, ges, ara cartuelebi, musahleuba, xenofobași nu ceau martmeut, șekmni am politicul partii, asta dam, hobe, dam cartul helis plebis. Semitor, rogorce, micebis, odenoba, izrdeba, ise izrdeba, moțuloba, raodenoba, uțhoelebisa sa cartuelușta. Ac, medis, zidzgili, partii, epșori, sara mesa, var, șarmișul mă rada, uibara, da, borel mă rada, ormeti, imas, astruleben, ara sa șemut gumbu gambo hoat, ima tra, da, hlat. Nace bi racu de biari, ja, da. Calke mecadine obs, od sneba, calke mecadine obs, israkuia, naci, rum, ves, čabaron, dagaca, es tormet puncte, ane gamut, da, sa șemut gumbu gambo, rasi suleli, ruca, mica gekargeba, kartuli, mica cali gekargeba, da, șen șuileps, da, șuile șuileps, vihaca nadzira, აღებული დოლარებით, ესე იგი, ჩვენ მომავალ თაობას უჭრიან ყველა ძარღს. Სიცოცხლის, ერ სიცოცხლის განვითარების ძარღს უჭრიან. Ფაქტიურად, უკვდავ ერს, რომელმაც რუსთაველი დაბადა, გურამიშვილი დაბადა, გალაქტიონი დაბადა, ილია ჭავჭავაძე დაბადა, ვაჟა-ფშაველა დაბადა, სიცოცხლის გენებს უჭრიან. Არა, მე რაღაცა გარკული მისტერია, საქართველო, კავკასია, მიწა, რაღაცა სულთან არის დამოკიდებული. Რაღაცა დამოკიდებულება უნდა შეიცვალოს. Ესე როგორ შეიძლება? სახელმწიფო პოლიტიკა უნდა შეიცვალოს, იმიტომ რომ მაგაშია საქმე, ნახეთ რა შეა, სამართალი არის ინსტრუმენტი ამ შემთხვევაში. Და როგორი შეკვეთაც იქნება სახელმწიფოსგან, ხო? Აი ისეთი უნდა მივიღოთ სამართალი და სამართლებრივი ნორმები. Ahlakhan Smachuk este cigni, baton autandit Gurdghelatze, șesanișnavi fitoterapeuti, da, șesanișnavi halhurim kurnali, ai roitkuen mesai dumle, balahemisa, legenda sopel bușetis taharsevi șesahe. Da, saucar, litac, momhib la am cigma, nino, ari saucari tavebi, legenda tavisim șobliuri soplis taharsevi șesahe. Rom, da, se ghi, nu, da, s-a taurit, da, gândit, nu mă uzăm, schoas mițas. Nu mă uzăm, schoas mițas. Esa, ai mito chiar eroi, trebuie să mă uzăm, nu mă uzăm, schoas mițas. Susta timp chivilzia, cartul limitist chivilzia, rugor da arsta, e sopeli. Hoila sopeli, schoas, tavis, legenda, da, am, suir pas, mă pirone, bă, mai este ti, țigni, uțuna, tavis, șobli, sopeli. Sadat, aseve, mistiris, rom. Uțhoelebs, nu ați zis, tocmai ce este legendarul Sopelia, istoriul Zeglebit sau se... Culturul Zeglebit sau... Mere, n-a fost rugor și tot. S-a dat compactul, ce s-a hlăbit, ho, ce în vicit, arată, me, matfan, problema, pretenzia, verma, zrato, vicit, me, ho, vicit, om, s-a dat compactul, ce s-a hlăbit, ic, mat, cirdebat, salucavi. Te-ai hlăbit, rugor, e sam tavistan, ho, am cudeba musileba, stan, sa cartulusi, ho, cartulusi, stan, da, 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 Heli suplebasna, batonovaja, moditra, vicodet, visram, utrovod, da, vizgan, guetski, nosra. Me imat ga, raunda, imat, ak tavienti interesebi. Še nu misem, am interesebi, zgan, horcelebi, sašolebas. Amitom, es pretenzia, me im, hahtanki, armaks, vinc idulos. Es pretenzia, maks, imata, vinc idis, vinc idzleva, ami sašolebas, batonovaja. I kartolebi, heli urevi, a i se vegan, idulebi, ari, šadi mane, bi da parsa da ne bies, kurtanice, bi heli suplebaro, miho, stavi, doneze. Curtani zeclau că gasa martle bulic neba. Dacă ave bulic neba, da, albat sunțire gamuki tu haze ic neba, n-am copii procuraturaș. Ei, bata ni paata, ako guașul, haze. Da, eti ca mi, tehle rahteba, ma pati ești, bata ni paata, ce anime gubare, ce pasicați. Ehla, cavi da, iseti tendenția ro, marto, caspis gamgeobis, chemzuan lubaze, unda, gata tehon, johi, am dros. Am tower, iacari, economic istam, zgradi granitare, bisam ministru, da, gubernia. Isini, da, sa subrdzane ben, isini, are șef sulebeli, statistike bere, beti are. Mă interesează, am adamens, pe profesionale, am avut domnul. Kibata, bata nu vaja. Orieta s-a luat ele vaxene, tot, da, codorul s-a luat, arbuc se nebia, kimara, codorul s-a luat, zalitrova, ciuket. Ratka unda. Magram amaze qoradghebis gamakhvileba es tsru emotsieebi zalyan advilia ekhats ari is rakvia ragatsa demonstratsia tardeba magram aek shenive ara okupanti ro giqidis qela pis ide ertkhel uatskhadeb ra utsxoelebis mier okupirebuli mitsebi gatsilebit metia
ცხინვალის რეგიონის რუსეთის მიერ ოკუპირებულ მიწაზე. Წავიდნენ და დადგენ მაშინ ახლა თავისუფლების მოედანზე რო დგან და არიან შეკრებილები ეგრევე. Არა, იქაც უნდა დადგნენ და აქაც უნდა იქაც დადგნენ მაშინ, კაცო. იქ დადგნენ და ჩაიხა და შარმა. დადგნენ იქაც. ბატონო პაატა, საღამოშიდობის. საღამოშიდობის. Gmadlobt rom khart ai am chuan tkivilshi da am problemashi rom gvekhmarebit am problematikis ragats gashlashi batono paata me ukve agnishne rom tken paata kogvashvili akademikosi khart ert-erti etana avtori konstitutsiuri chanatserisa ai am problemastan dakavshirebit khom amiton zan droulia rom sore tken aketebt chventan ekhla komentars ra sitqvit am situatsiaze vitsiro tken tkivat da shetsukhebuli khart zalian Ravknat, როგორ მოიქცეთ ბატონო პაატა? Უდათ ისმის ხმა. Თამამაჩი. Თამამაჩი თქვა, რომ საქართველოს არის ერთ-ერთი ისეთი ქვეყანა, რომელიც აბსოლუტურად დაუცველია საკუთარი ნიჭის ცოტა ხმა უწევთ ერთ წუთი ბატონო პაატა, მე ვთქვი ოპერატორს ცოტა ხმა არ ისმის. ოდნავ რომ მოუმატოთ. დიახ. განაგრძელ ბატონო პაატა. სასოფლო სამეურნეო დანიშნულების ნიშნა. ეს არის ერთადერთი კატეგორიის ნიშნა, რომელსაც კულტურული ღირებულება გააჩნია. და ყველა სახელმწიფო ან საკუთრებული სიფრთხილით ეწინება ამ მიზანს. იმიტომ რომ იგი დაკავშირებულია ერის არსებობას, ის სასიცოცხლო სივრცეს, ამ მიზნებს ერის გამოკვება. ამიტომ ნებისმიერი მთავრობა, ნებისმიერი ქვეყნის განსაკუთრებით ხილას ეწინება ამ მიზნის უცხოელებზე გაქვისების საკითხი. როგორც წესი, დაწესებული არის ურთულესი რეგულაციები, რომლის გამო პრაქტიკულად სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწები უცხოელებზე არ იყიდება. მაგალითად, ამერიკის შეერთებულ შტატებში უცხოელებზე სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწა გასხვისებულია სულთლად მთელი სასოფლო სამეურნეო მიწის ფონდის 0.77%. პროცენტი. შვეიცარია აუცარი მამა წაწერილი კანონმდებლობაში. დავიცვათ შვეიცარიული მიწა გერმანიზაციის პროცესისა. ავსტრიაში პრაქტიკულად შეუძლებელია სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწა ვინმემ შეიწყიდოს. და ჩვენთან? იგივე ჩვენთან ჩვენ მივახციეთ იმას, რომ საქართველოს კონსტიტუციაში გაგეცა თანაპელი, რომლის თანახმადაც სასოფლო სამეურნეო დანიშნულების გამოცხადდა ეროვნული ღირებულების განსაკუთრებული მნიშვნელობის საგნა. და მისი მესაკუთრე შეიძლება იყოს მხოლოდ სახელმწიფო, ავტონომია, მუნიციპალიტეტი, საქართველოს მოქალაქე და მოქალაქეთა გაერთიანება. სხვა პირ სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის საკუთრებაში ქონის უფლება არ გააჩნია. მაგრამ მოინახა ხვრელი. დიახ. და ეს ხვრელი რა? სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწა გადაყალიბდა არა სასოფლო სამეურნეო დანიშნულებაში. და ხდება მისი გასხვისება. მე დღეს თილით ამემუშავე ჩემი დუშელი მეგობრების ხოვნის დუშელის რაიონში. და ვნახე ხუთი დასახლება, სადაც შედება არაბული სოფლები. წარმოგიდგენია და დაახლოებით 1200 მოსახლეზე. იგივეა ქვემო ჭალა. ვაჟა დავამთავრე, ფასო და მასთანაც შევეხები. ყველაზე პირველად იქ
იყო მიწის დაკვეთის სტანდარტ იყო რადიოლოკაციური სადგური, რომელიც შეიჭრა ბენდუკიძემ. ბენდუკიძემ, ხო? Viaj, ეს არ იყო სასოფლო საბრალო დანიშნულებით. Დიახ. სასოფლო დანიშნულებით. Მაგრამ ბენდუკიძემ იმიტომ კი არ შეიხედა, რომ ეს მიწა ამაზე გამოეყენებინა. Ის იყო ძალიან ბევრი პერადი მეტალები. Da, ისინი მიწიდანაც ამოიღო. Იქ არაჩვეულებრივი მეტალები იყო და ისინი გაყიდა ფაქტურად ირანში. Მაგრამ შემდეგ მისმა მემკვიდრეებმა იგი გაყიდეს უკვე არაბებზე. Მაგრამ ოთხი ლოკაცია უკვე გადაიყვანეს არასასოფლო სამეურნეო დანიშნულებაში და გაიყიდა, ესე იგი, არაბებზე. Ეხლა იქ მეტი ინტენსიური მშენებლობა. მე მინდა აღნიშნოთ ერთი რამ, რომ ამ საკითხზე ქართველ პატრიოტებს აქვთ დიდი ხნის ბრძოლა. ყველაზე ერთ-ერთი დიდი მეტროშე აი ამ ბრძოლაში არის პროფესორი ანდრონ მესხიშვილი, ჩემი მასწავლებელი, რომელიც რაც მე ჩემი თავი მახსოვს 40 წელია ამას იძახის, რომ სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის გადაყვანა არასასოფლო სამეურნეო დანიშნულებაში ეს უნდა იყოს მაქსიმალურად შეზღუდული. თუ არ არსებობს აუცილებელი სოციალური და საზოგადოებრივი აუცილებლობაო, და ამ საკითხს უნდა იხილავდეს პრემიერ მინისტრად არსებული მაღალი უფლებამოსილების სახელმწიფო კომისია. ასეთი არსებობს დღეს, ბატონო პაპა? არ არსებობს ასეთი გამოცდილება. არის ბელგიაში, ავსტრიაში, შვეიცარიაში და დასავლეთის თითქმის ყველა ქვეყანაში, საფრანგეთში. ჩვენ იგივე უნდა დავაკეთოთ. ჩვენ არ აგვაქვს უფლება ჩვენი მოქალაქეები, ჩვენი ჩვილები საარსებო საკვები ბაზა შევამციროთ. ეს დაუსვებელია. მით უმეტეს არსებულ სიტუაციაში, როდესაც კაცობრიობას ელოდება უმწვავესი სასურსათო კრიზისი, მათ შორის საქართველოსთან, როდესაც აკლაცია აღწევს 55-40%, ანუ სურსათზე ფასები იზრდება 25-დან 35-40%-ამდე. ამას დაფიქრება უნდა. სოფლიოში ომები მიწის ერთნაგლეთზე მიმდინარეობდა. მთელი ჩვენი 3500-წლიანი ისტორიის მანძილზე ხმლით ვიცავდით ჩვენს მიწას. დღეს ეს მდიდობიანად ხდება და ამაზე ხელს არ აწერს არავის. პოლიტიკური პარტიებმა იმ სისულელებს კი არ უნდა ზიონ, რომელ ქალს რაფერის აბა აცრია. არამედ ამ საკითხზე აბრძოლა საჭირო. ეს ყველა ეს უნდა განიცადოს საერთო მოქმედების ნიადაგად და ამაზე ყველა ხმა უნდა ავიმაღლოს. 24 წლის არჩევნები დამთავრდება იმ პარტიის სათრის გამარჯვებით, რომელიც იქნება მეტროშე ქართული მიწის დაცვის და ქართველი ხალხი ბას დაუძგება გვერდი. ეს დაიგონ ყველა. ბატონო პაატა, მაგრამ სანამ 24 წლამდე მივალთ, მანამდე შეიძლება. მაგრამ ეს დღეს მე უნდა დაიწყოს. ხო, აი ამ მე უკვე პროფესორ მესხიშვილთან, პროფესორ ფანჩულიძესთან, პროფესორ რატოებას თავად მეფრითო ეკონომიკის დოქტორ დალიგაშვილთან, მუნიციპალური სამართლის
doctorul David Zardia Sultanetat, ucu amaze muteop, muamzade, amis tamatele din baza, am mimatam, prezident, parlament, premier ministru, cartul s-a zădat de obriobat, ai am satisfit zare cu direcții. Ai axena e cu asta, vădit topel pe botala, igivem drumarul bagua ca hedi, zăzi iranul i topeli, iranul i scola, meceti, armul genul în drumarul ba, au pixel, batonebo, le cramete sau cu ni, bolos, meuti, basatriști, abadma, vaccinate, otri odiahi tamu i hualam, hemti, adres, topeli, cabala, ველაზე დიდი არა ქართული სოფელია საქართველოს აბალი. დავფიქსეთ რას ვაკეთებ. Bătănu bătă, aim constituțiul, chanat erși mere găcind datua rugurți măxos, răgază iseti, ho, crelebi, rom organul icanoni gans răgază garcul icansa cutrebuli, şem trebui, uca ganisă cutreba organul icanoni to, ai amista o bază răz gătuit. Ai via, găcind chanat, urcă să-ți plinșe de boda, să constituție comisii, o bază. Este anapedi, arunco. Magram, șef de dacte, este anapedi. O misis gasnice, dacă stagisem, la regulire, organul canonic. Da, magram, care este anapedi, asta cu trebuie să trăim și eu. S, arabi, gen, asta ti se trăva, rog, ganchilul, copilul cu S, asta cu trebuie să trăva, arabi. Ar șeile m-am întașeba. Ești dacă am și nebunea bel problema asta. Pe modi s-a cmaie riscati, cma tradiții, cma religii, cma zneubi, cma cleu, cma tradiții, cma filosofii. Ești dacă am și nebunea creba. Dalia bem tine am de gom asta. Dacă am și demografiul la Dalia, care am rau de bine, n-am avut. Da, un șemelia ești. Am asta arată că Magram, ești întrebit, titon sa obrobe namaze, batonu paata. Ce tu ara, eha, Kavkasia, șuco, este situația, Arabahi, Azerbaidjani, Somhevi, Americuli, Čareva, ești siki de calke tema, araminari, ci s-ra arit, uili, dar arit, smartali, e sa ușroba, n-am dat gueles, magram, Isrom, dres, ce tu dați paralelul regimului, ce ni mica, unde Davicua, da, Sakartul, Gadavarcinot, e sa a priori, amas, kamati, arșeileba. Da, ola e sa adamiani, romelica, mazr zehard, albate, ერთად უნდა იბრძოლოთ და ერთად უნდა ვიბრძოლოთ და მე იმედი მაქვს რომ თქვენ თანამოაზრეებთან ერთად აი რომლებიც აპირებთ რომ საკანონმდებლო ინიციატივის შესახებ რომ იმუშაოთ მინდა მოგიწვიოთ სტუდიაში და მიმაჩნია რომ ჩვენ არ უნდა გავჩუნდეთ ჩვენ სულ უნდა ვუთხრათ ჩვენ სმენელს მაყურებელს ჩვენ ხალხს და ხელისუფლებას რომ საქართველოს გადარჩენა აქედან იწყება Da, tu ce în mița argue cneva, o mița cneva, da, coada pe rici cneva. Calba să nu-l vină. Ne da, hlodi, orice lia, care nu fie ce arga mușcuva. Holodam holod. Im pate in semit gamo. Im ateul in semit gamo. Romeli smet cu antana ma, cu tia tobași. Am angadamat pe tina trez gamo cu lihau. Gamo cu lihau, im problem in gamo, romeli sa cu ea, sa ca celor mița. Da, ce nu da gamna vdu vdola. Didi madlo. Au cine blat. Ce mi vaja idelman, ce mi negobari. Patrioti, ce sa nici nami poeti. Cu ce mete agul tot, ce am dec,
სათვალეთ რომ თუ დაგპატრიჟეთ აუცილებლად აუცილებლად ბატონო პაატა დაპატეჟება კი არ არის ეს აუცილებელია ეს ბრძოლაა და დიდ ბევრი გვიბრძოლია და ეხლაც ვიბრძოლებთ და საქართველოს მიწას არავის დაუთმობთ ბატონო პაატა დიდი მადლობა არასოდეს არცერთ მიწყვეტია ჩვენეს ბრძოლა და საბოლოოდ მინდა მოუწოდოთ მთელ საქართველოს მოსახლეობას იყვარდეს ქართული მიწა და დავიცვათ იგი ყოველთვის დიდი მადლობა ბატონო პაატა დიდი მადლობა მადლობა. აი ბატონო ვაჟე, მე ხა ასან აბაშიძე მახსენდება, რომელიც რომელმაც ხო, აი რაც არ უნდა, აი ისეთ ქონდა აი ერთი გოჯა მიწა, ხო? მისთვის იყო წარმოუდგენელი, რომ გაეყიდა და ეხლა მე დარწმუნებული ვარ, როგორ განიცდის. ის ხოფილა და. და როგორ განიცდის წარმოუდგენელი? მე მინდა ას მე კიდე გამახსენდა. პაატა კოღუაშვილი და მე ერთად ვიყავით პარლამენტის წევრები. დიო. და მისი ომახიანი მკუხარი და მაღალ პროფესიონალური დონის გამოსვლები მაგონდა. შემდეგ პაატა უკვე აღმასრულებელ ხელისუფლებაში იყო, მთავრობაში პრემიერი, ვიცე-პრემიერი, პრემიერი იყო და აი ყოველთვის ამ ეროვნულ საკითხზე, ქართული მიწის საკითხზე, საერთოდ ქართული ეროვნულ პრობლემატიკაზე ყოველთვის იყო აი მოწინავე, მებრძოლ პოზიციებზე და ეს საოცარი პროფესიონალია აკადემიკოსი პაატა კოღუაშვილი, მერთმა ჯამთელად დამყოფოს ჩვენი ძილფასი მეგობარი და 15 აგვისტოს მე აუცილებლად მოვიდა ჩვენ ერთად ვიბრძოლეთ მან ჩამოთვალა საოცარი პიროვნებების გვარები იგივე პროფესორი ანზორ მესხიშვილი და სხვები და სხვები ყველა ახლა ვერ ჩამოთვლი და იმედია რომ ქუძე კაცი ფეხზე დადგება იმიტომ რომ საქართველოს იღუპება ყველაფერი დანარჩენი აი ეს ციცგილაობა რაღაცა შევაპარავა რაღაცა გირჩის ეს იდიოტური განცხადებები ეს და მათი შეტრევა პარლამენტში კობახიძისნაირი ნაძირალას მიერ და აი ეს 12 პუნქტიანი იმის განხილვა არა ევროპისკენ მივდივარ თუ იმაში მივდივარ თუმცა იცითა აი რა შეეხება გირჩის ყოველ დღე ნინო ჩვენი მიწები იკარგება აი ნახეთ გირჩის მოწოდებას რა შეეხება როგორ ემთხვევა ნახეთ საქართველოს ხელისუფლების დუმილი და მათი მოწოდებები აი რა არის საარჩევნო წინა საარჩევნო რა იყო მათი კიდე გააკეთა განცხადება ვიღაცა მინმე რაქვია შვილმა. აი ნახეთ რა შეასახო, მათი მოწოდება რა იყო? გლეხობა ტეხავს უკაცრავად, ეს ჩემი სიტყვები არ არის, უბრალოდ ესე იგი ციტირებას ვახთან და საქართველო მაშინ იქნება კარგად, როდესაც საქართველოში ქართველები ვიქნებით ცოტა და უფრო ბევრი იქნებიან ფულიანი უცხოელები. აი როდესაც და როცა სოფლები დაცარიელდება მაშინ იქნება. ხო, ანუ გლეხობა ხო ტეხავს, ხო და აი ნახეთ რა გვინდა სოფლის მეურნეობის პროდუქტები. ხო და აი მე ამაზეც პასუხს იმას კი არ აქვს ხო? ამ ჯაფარიძეს და გირჩს კი არავთ ხო ხელისუფლებას თქო რომ ნუ თუ ღირდა ეს პოლიტიკური манипуляცია იმათ რომ აი ასეთი მრწამსის ადამიანები შეეყვანათ პარლამენტში და არ შეეყვანათ პატრიოტი რომლებიც ამას არავითარ შემთხვევაში არ დაუშვა იმიტომ რომ მარიხუანიზაცია პოლიტიკაში ჭირდებოდათ და დღეს რო შეხვალთ პარლამენტში სუნზე მიხვდებით როგორ არის დაბოლილი ჩვენი ძვირფასი პარლამენტის კედელი. დიდი ხანი არ აღყოფილა. გუშიცი მელაფარაკა მანანა ნიკოლაიშვილი და გაგიჟებული გამოვიდა უწესიერესი და პატიოსტესი. ვითომ სასაცილოა მაგრამ ხო აი ესეთ სიტუაცია ისე რომ ხელისუფლება უნდა დაფიქრდეს და ხელისუფლებამ ეს ძალა უნდა იგრძნოს ნაცების ძალა კი არ უნდა იგრძნოს კელიდეგნანის დახმარებით რომ ხელს რო აფარებს კელიდეგნანი და ლომჯარიების ძალა კი არ უნდა იგრძნოს ხალხის ძალა უნდა იგრძნოს რომელსაც წმიწას ართმევენ დიახ მე კიდე ერთხელ მიმართავ საქართველოს პრემიერ-მინისტრს ბატონ ირაკლი ღარიბაშვილს მიმართავ პარლამენტის თავმჯდომარეს პაპუაშვილს პრეზიდენტს სალომე ზურაბაშვილს მიმართავთ ხო ასაუბრო თავარ პროკურორს ირაკლი შოთაძეს უსაფრთხოების სამსახურის უფროსს ბატონ გრიგოლ ლილოაშვილს და საქართველოს ეკლესიას გამოიჩინეთ გულისხმიერება და სასწრაფოდ გადაწყვიტეთ ეს საკითხი სანამ ქართული სახელმწიფო თავზე დაგვემხობა სანამ ქართული სახელმწიფო დაგვემხობა თავზე, აი პაატა კოღუაშვილმა რეალობა თქვა ერთ პატარა მონაკვეთზე. და მთელ საქართველოს როგორი გულისკევნით, ხო? დუშეთში
Atas tu, atas hutas comuniani, sopeli, șendeba, arabuli, tavis mecete, bida, infrastructuri, tara, i kaheci, iranuli soplebi, tavis scolari. Atas nu, atas heli supleba, cuenzala, stuari, cuzne, samo, da. Is araper sarga. Heli supleba, smi umartau. Heli supleba, semi tokuia, heli supleba, sakartolus, heli supleba, rum, valdebulia, upirvele sat, kartveli, halchis, misi udi debulacova, kartveli, halchis, interesi, daicuas. Ez mica akande, ჩვენმა წინაპრებმა, ჩემმა, შენმა და თქვენმა წინაპრებმა ბრძოლით, შრომით, ოფლით მოიტანეს აქამდე. Თითოეულ გოჯი მიწისთვის ბრძოლობდნენ. Და ნახე რა საკეთებდა ახლა ისტორიაში რო არ გადავიდე, არ გამოვა. Შაჰ-აბასი 1614, 1618 წლის შემოსევების შემდეგ ყველა დიდ ქართული სოფლის განაპირას ელის და სხვა ტომების iranul turkmanul ტომების მოსახლეობას ასახლებს რომლის კვალიც დღესაც ამჩნევი აღარ მინდა მე კიდე ქსენოფობაში და იმას ჩამომართვალონ რა როგორც ქართლს ისე კახეთს ეს შემთხვევითი არ არის ძვირფასებო და ჩვენ ამას ნუ გავიმეორებთ მაშინ კიდე სხვა პროცესები წავიდა და კიდე ეხლა რო ახსენო რუსეთის იმპერიამ გარკვეულწილად დადებითი როლი ითამაშა მე თქვი გაცოფდებია ხვალე ეს არის 8 აგვისტო და მე ჩემი სოფლიდან არ გავქცეულ ვარ 8 აგვისტოს სხების და ეხლა ჩემი სახლი კილომეტრ ნახევარშია რუსის ჯარისაგან ზოგიერთი რო წითელ ხიდზე და იმაზე გადარბოდა სამში თავკუდმოგლეჯილი და ამიტომ ეს ძალიან სერიოზული პროცესია კიდე ერთხელ ვიმეორებ ბატონო პრემიერ მინისტრო დაითვალეთ თქვენ ამის საშუალება ჩემზე უკეთესად გაქვთ ის მიწები რომელიც დღეს უცხოელებს უკავიათ საქართველოში რომელიც უკანონოდ თქვენმა ქვეშევრდომებმა თქვენამდე ყოფილმა ხელისუფლებამ გადააკეთა უკანონოდ არასასუფლო სამეურნეო დანიშნულების მიწად არა ერთი და ორი მიასედი არამედ ასეულობით და ათასობით ჰექტარი აღემატება ცხინვალის რეგიონის ოკუპირებულ ზონას სამწუხაროდ. აფხაზეთზე შეიძლება აფხაზეთის ხელაც არის უკვე. ბატონო აზა, ჩვენი გადაცემის პირველი ნაწილი დამთავრდა და პატარა სარეკლამო ჭრილის შემდეგ ისევ განაგრძობთ ამ საშინელ ტრაგიკულ პრობლემაზე საუბარი. დროებით.